ჩვენ ძალიან კარგად გვესმის რამ ხელაზე თვალა ხორცილდება პოლიტიკური ორგანიზაცია ნაციონალურ მოძრაობაზე ხელისუფლების მხრიდან. მიუხედავად ამისა, ჩვენ უბრალო მოქალაქეები, აბსოლუტური უმრავლესობა ჩვენთაგანი ვართ უპარტიოები და არა გვაქვს არავითარი პოლიტიკური წარსული, არავითარი, მიუხედავად ჩემი ასაკისა, არასდროს არც ერთი პარტიის წევრი არ ყოფილვარ. არასდროს არც ერთ პარტიაში არ შევსულვარ და დღესაც ასე არის. ჩვენ მივალ 19 აპრილის აქციაზე და ნაციონალური მოძრაობა იქნება ის სხვა რომელიმე პოლიტიკური ორგანიზაცია, რომელიც საქართველოს ევროპული განვითარების გზას აღიარებს და რჩება მისი ერთგული. ჩვენ მათთან ერთად დავდგებით და ჩვენს შევეცდებით ჩვენი იდეის განხორციელებას. რასაც ქვია საქართველოსთვის, საქართველოს მოქალაქეებისთვის პროგრესის გზა. ჩვენ დარწმუნებულები ვართ თავიდან ბოლომდე, რომ სხვა არჩევანი საქართველოს არ გააჩნია არა რუსეთის გზას და კი ევროპულ განვითარებას. გაზდროგადისმით უფრო უახლოვდებით რუსეთს და უფრო რაღაც კავშირები აღდგება, აღდგა უკვე და მომავალში აღდგება ალბათ სავიზო მიმოსვლის გაუქმებაზეც მიდის საუბარი. ეს აღდგენილი კავშირები ჩვენ არ დაგვამხურჭებს და არ გაგვაჩერებს, ეს თავამი ნაბიჯი გადავდგა. საჭიროა თუ არა აი მაგ კავშირების აღდგენა, სანამ ჩვენ არ გავწევრიანდებით ევროკავშირში და ნატოში. არ შეიძლება იმის დათმობა, რასაც ჩვენ ეხლავთ სამწუხაროდ, ეს ხდება იმის აი შიდა პოლიტიკური ასე ვთქვათ პროცესის კონტექსტში, როდესაც წინა ხელისუფლებას ასე ითვლება, რომ ათმობდა რუსეთთან რაღაცებს და თვითონ იმის გამო, რომ ჩვენ ახლა რაღაც ჯინაზე გავაკეთოთ სხვა ნაბიჯები, ხდება დაუშვებელი, დაუთმობელი ნაბიჯების. ჩვენ გვაქვს შეხვედრა, ვარ სამოქალაქო საინიციატივო ჯგუფი 19 აპრილზე, კონკრეტულად ესეთი ორგანიზაცია მოქალაქეების წარმომადგენლები, რომელიც მოუწოდებთ სხვადასხვა მოქალაქეებს მიიღონ მონაწილეობა 19 აპრილს დაანონსებულ აქციაში, რომელიც ევროპის საქართველოს ევროპულ კურს და ჩრდილოატლანტიკურ კურსისკენ წინსვლას ეხება პირველ რიგში, რა თქმა უნდა. მინდა ხაზი გაუსვა, თქვენი ყურადღება მივაქციო ხელისუფლების პათოს და რიტორიკას, რომელთაც ისინი კონკრეტულ დისკურსს ქმნიან. ეს არის მაგალითად. წინა ხელისუფლება იყო ფაშისტური რეჟიმი. მათ შექმნეს ფაშისტური რეჟიმი და არიან ფაშისტები. წინა ხელისუფლება არის დამნაშავე ხელისუფლება და ისინი უნდა გასამართლდნენ და დაისაჯნენ. რას ნიშნავს ეს, როცა ხელისუფლება არსებული ხელისუფლება წინა ხელისუფლებაზე ამას აცხადებს ყველა დონეზე, დაწყებული პირველი პერიოდიდან დამთავრებული ბოლო მხარდამჭერამდე. ეს ნიშნავს იმას, რომ მართველი კოალიცია და ხელისუფლება თავისთავსვე უჭრის გზას და ყველა საშუალებას იმისთვის, რომ გააგრძელოს თუნდაც ერთი ინსტიტუტის, თუნდაც ერთი რეფორმის ფუნქციონირება, რომელიც წინა ხელისუფლებამ შექმნა. იმიტომ რომ როგორ შეიძლება ფაშისტური რეჟიმის ნებისმიერი ფაშისტური რეჟიმის მიერ შექმნილი ნებისმიერი ინსტიტუტის ან რომელიმე რეფორმის გაგრძელება შენ ხომ მაშინვე ესე იგი იდენტიფიცირებას ახდენ ფაშისტურ ხელისუფლებასთან. აი ეს რიტორიკა, ეს პათოსი ქმნის დისკურსს.